ბარნაბას დამსახურებით დაპირისპირება ჩიხში არ შევიდა. იგი მოციქულებსა და პავლეს შორის შუამავალი გახდა. მოვლენების განვითარება პავლეს ტარსუში დაბრუნებით დაიწყო. პარალელურად ანტიოქიაში კვიპროსელებმა და კვირინიელებმა ქრისტიანული თემი დააფუძნეს, რასაც იერუსალიმში მოციქულთა უკმაყოფილება მოჰყვა. პირველმა მოციქულებმა ანტიოქიაში ვითარების გასარკვევად ბარნაბა მიავლინეს. ანტიოქიაში ჩასული ბარნაბა აღტაცებული დარჩა ქრისტიანული თემის მოღვაწეობით. ბერძენი წარმართი და იუდეველი ქრისტიანები მაცხოვრის სახელის სადიდებლად შეხმატკბილებულად საქმიანობდნენ. ბარნაბა მიხვდა, რომ ანტიოქია სწორედ ის ადგილი იყო, სადაც პავლე თავის ცოდნას, ნიჭსა და ენერგიას მაქსიმალურად გამოავლენდა. ბარნაბა ტარსუში გაემგზავრა და მარტოობაში მყოფი პავლე ანტიოქიაში ჩაიყვანა. 1 წლის განმავლობაში ბარნაბა და პავლე ერთად მოღვაწეობდნენ. სწორედ მაშინ იბადება პავლიანური ქრისტიანობა. ანტიოქიიდან პავლე და ბარნაბა იერუსალიმში დაბრუნდნენ, რათა პირველ მოციქულებთან საბოლოოდ გადაეწყვიტათ წარმართების ქრისტიანად მოქცევის საკითხი. იმ დროისთვის იერუსალიმში ქრისტიანთა თემს დიდი უბედურება დაატყდა თავს. შიმშილსა და დევნას თან მოჰყვა ჰეროდე აგრიპას მიერ იერუსალიმის ეპისკოპოსის იაკობის თავის მოკვეთა და პეტრეს დატყვევება. მოციქულები ბარნაბა და პავლე მარკოზად წოდებული იოანეს დედის მარიამის სახლში იმყოფებოდნენ. მათ მოულოდნელად ანგელოზის მიერ ტყვეობიდან განთავისუფლებული პეტრე დაადგა თავზე. სახარების ავტორი ბარნაბას დის შვილი მარკოზი პეტრეს სასწაულებრივი გათავისუფლების ამბის მოწმე გახდა. პავლეს მოწაფის მარკოზის სულიერ ცხოვრებაში უმნიშვნელოვანესი ეტაპი დაიწყო. ერთი მხრივ პავლე და მეორე მხრივ პეტრე. სახელი მარკოზი ძველი სიტყვიდან მარკოდან მოდის, რაც მძიმე გრდემლს ნიშნავს, რომელიც რკინის ჭედვისას მუსიკალურ ჰანგებს გამოსცემს. მარკოზი ძველ ქრისტიანულ დაჯგუფებასთან იყო დაკავშირებული, საიდანაც პაპების ეკლესია წარმოსდგა. მარკოზი ლევიტი ღვთისმსახური იყო. მოციქულთა საქმეში ჩვენ ბევრჯერ ხვდებით მარკოზის ფიგურას, რომელიც იოანე მარკოზის სახელითაა მოხსენიებული. მოციქულთა საქმეში თავი 15, ლექსი 36-37 ჩვენ ვკითხულობთ. რამდენიმე დღის შემდეგ უთხრა პავლემ ბარნაბას: წავიდეთ და ვინახულოთ ჩვენი ძმები ყველა იმ ქალაქში, სადაც ვიქადაგეთ უფლის სიტყვა, ვნახოთ როგორ არიან. ხოლო ბარნაბას სურდა თან წაიყვანა იოანეც, რომელსაც ერქვა მარკოზი. ასევე იოანე მარკოზის სახელით მოხსენიებულია ბარნაბას დის შვილი სხვადასხვა პასაჟებში. საქმე 13:13. პეტრეს პირველი წერილი თავი 5, ლექსი 12:13. მეორე წერილი ტიმოთეს მიმართ თავი 4, ლექსი 11 და ასე შემდეგ. ამ პასაჟებიდან ჩანს, რომ მარკოზი ჯერ პავლეს მოწაფე იყო, შემდეგ კი იგი პეტრეს მოწაფე გახდა. იერუსალიმში საქმიანობის დასრულების შემდეგ პავლე, ბარნაბა და მარკოზი კვიპროსისკენ გაეშურნენ. კვიპროსის შემდეგ მარკოზმა
თავის მასწავლებელი პავლე და ბიძამისი ბარნაბა მიატოვა. ოკულტური თვალსაზრისით მარკოზის ამგვარი ქმედება პირდაპირ უკავშირდება იმ მსოფლ აღქმას, რომლის მიხედვითაც პირველ ქრისტიანები სხვადასხვა ქვეყნების გეოგრაფიის შინაგან მხარეს განიხილავდნენ. ეს მსოფლ აღქმა რუქის იმ პუნქტებს ენათესავება, სადაც მოციქული პავლე გადაადგილდებოდა. პავლემ ხმელთაშუა ზღვის თითქმის ყველა ქვეყანა მოიარა, მაგრამ ეგვიპტეში არასდროს ჩასულა. რუდოლფ შტაინერმა აღნიშნა, რომ პავლეს სამყარო ზეთის ხილის გავრცელების არეალს ემთხვევა. ეგვიპტე კი ზეთისხილის ქვეყანა არ არის. ეგვიპტე პავლეს სულს არ შეესატყვისება, სწორედ ისევე, როგორც ფარაონთა ქვეყანაში არ ხარობს ზეთისხილი. მარკოზი კი პირიქით, ეგვიპტეში გახდა მოციქული. იგი საბერძნეთსა და მცირე აზიის ბერძნულ სამყაროს ერიდებოდა. მას ლტოლვა ეგვიპტისკენ და რომისკენ ჰქონდა. მარკოზი ჯერ პავლეს, შემდეგ კი პეტრეს მოწაფე გახდა. შეიძლება ითქვას, რომ მარკოზი პეტრეს პავლიანური მოწაფეა. სინამდვილეში მარკოზი კი არ გადავიდა პეტრესთან, არამედ პეტრე გადაიხარა მარკოზისა და ბარნაბას მხარეს. სწორედ ეს ოკულტური ქმედება გახლავთ ძველი ქრისტიანობის უდიდესი გამოცანის ახსნა, რომელიც პირდაპირ უკავშირდება რომის ქრისტიანული თემის წარმოშობას. ჩვეულებრივად, როგორც მიაჩნიათ, რომის ქრისტიანობა წარმოშობილია იუდეველური და წარმართული ქრისტიანობიდან. სინამდვილეში, რომის ქრისტიანობა ამ ორი მიმდინარეობისგან კი არა, არამედ მათ შორის არსებული მკვეთრად გამოხატული მესამე ძალისგან, კვიპროსელთა და კვირინიელთა ქრისტიანთა თემიდან მომდინარეობს. მარკოზი მჭიდროდ რომ იყო დაკავშირებული კვირინელებთან, ამაზე ნათლად მიუთითებს მისი სახარების ეს პასაჟიც. აიძულეს ვიღაც გამვლელს, სვიმონ კვირინელს, ალექსანდრესა და რუფუსის მამას, რომელიც ყანიდან მოდიოდა, ეზიდა ჯვარი. მარკოზის სახარება თავი 15, ლექსი 21. სწორედ რუფუსმა თავის დროზე რომის ძველ ქრისტიანთა თემში დიდი როლი ითამაშა. მოიკითხეთ უფალში რჩეული რუფუსი და დედამისი და ჩემი, რომელთა მიმართ თავი 16, ლექსი 13. ოქროს ლეგენდა იუწყება, რომ მარკოზმა თავის სახარება პენტაპოლში, კვირინიაში დაწერა. პეტრეს დავალებით მარკოზი ეგვიპტეში გაემგზავრა. იგი კართაგენსა და ეგვიპტეს შორის მოღვაწეობდა. იმპერატორ ნერონის კეისრობის პერიოდში, ახალი წელთაღრიცხვით 68 წლის 24 აპრილს, აღდგომის დღეს, კერპთაყვანის მცემელთა ბრბომ მარკოზი ტაძრიდან გამოიყვანა და ქუჩა-ქუჩა ათრია. უფლის დიდი მოციქული წმინდა მარკოზი მეორე დღეს გარდაიცვალა. თავის მხრივ ეს მესამე ძალა, ანუ კვიპროსელთა და კვირინიელთა ქრისტიანთა თემი ბარნაბას ძალისხმევით იყო შექმნილი. პავლემ კი წარმართული ქრისტიანობის მიმდინარეობა შექმნა, რომლის ცენტრებიც ათენში, კორინთოში, ეფესოში და კოლოში მდებარეობდა. პავლე მყარად იდგა იმ პოზიციაზე, რომ ქრისტესკენ მიმავალი წარმართულ ბერძნული გზა სრულიად თანასწორი იყო იაკობისეული იუდეველურ ქრისტიანული გზისა. ჯერ კიდევ იერუსალიმში ყოფნისას პეტრე იაკობისგან განსხვავებით ლოიალური იყო ქრისტიანობის შუალედური პოზიციისა. იერუსალიმის ეპისკოპოსი იაკობი 10 წლის განმავლობაში იუდეველურ ქრისტიანული მიმდინარეობის მკაცრ მიმდევრად რჩებოდა. ამ მიმდინარეობის წარმომადგენლები პეტრეს ხშირად კიცხავდნენ,
რომაელი ცენტურიონის, კორნელიუსის და მისი ოჯახის წევრებთან კეთილი დამოკიდებულების გამო. მაგრამ ბოლოს და ბოლოს პეტრეს დამაჯერებელმა არგუმენტებმა იაკობის მიმდევრებსაც თვალი აუხილა წარმართების ქრისტიანად მოქცევის გზის სისწორეში. თუკი ღმერთმა ისეთივე ნიჭი მისცა მათ, როგორც ჩვენ, რომელთაც ვირწმუნეთ უფალი იესო ქრისტე, მე ვინ ვიყავი, რომ შემძლებოდა წინ ავდგომოდი ღმერთს. ეს რომ მოისმინეს, დადუმდნენ, ღმერთს ადიდებდნენ და ამბობდნენ: აჰა, წარმართებსაც მისცა ღმერთმა მონანიება სასიცოცხლოდო. საქმე თავით 11, ლექსი 17-18. პავლეს სამშვენველში ჩაბოდებული ბერძნული იმპულსი ის მაშველი საყრდენი აღმოჩნდა, რომელმაც დამასკის მისერიისას ბრმად შობილის სავლეს განკურნა შეუწყო ხელი. როგორც ვიცით, ელინები სურათ ხატების გამო ნათელ სიხარულს განიცდიდნენ, რომელიც დიამეტრალურად საპირისპიროა ძველი აღთქმის მოსესმერი გამოსახულების აკრძალვისა. ბერძნულ ყოფიერებაში აქცენტირებული ყურადღება ექცეოდა მშვენიერ გრძნობადი ხილვადობის გამჭვირვალობას. ბუნების მოვლენები, როგორიცაა დილის ცისკარი, საღამოს ბინდი და სხვა, ბერძენში ღვთაებებთან სიახლოვეს იწვევდა. დამასკის შესასვლელთან ბერძნულ კულტურასთან ნაზიარებ პავლეს სწორედ დედამიწისეული ყოფიერების მშვენიერ გრძნობადი ხილვადობის ელინური უნარის დარერამ გაეხსნა, რისი საშუალებითაც მან არსებობის უღრმეს ფენებში ჩახედვა შეძლო. სწორედ დამასკის გზის მისტერია გახლავთ იმ ახალ კოლოსალურ საფეხურზე ასვლა, რის შესახებაც ბერძნები მხოლოდ ვარაუდობდნენ. პავლეს 4 მოგზაურობიდან პირველი და უკანასკნელი ზღვით მოხვდა, ხოლო მეორე და მესამე ხმელეთით. პირველ მოგზაურობაში პავლეს თან ბარნაბა ახლდა. კიპრზე მას მოგვი ელიმა დაუპირისპირდა. ამ პროცესს პროკონსული სერგის პავლე ესწრებოდა. პავლემ უთხრა მოგველი მას შემდეგი: ეშმაკის ძეო და ყოველივე მართლის მტერო, მოიშვები თუ არა უფლის სწორი გზების გამრუდებას? შენ დაბრმავდები და დრომდე ვეღარ დაინახავ მზეს და მყისვე დაატყდა მას წყდიადი და სიბნელე. აქეთ იქით აწყდებოდა და ეძებდა გამძღოლს. საქმე თავით 13, ლექსი 10-11. ელიმას დაახლოებით ისეთივე რამ დაემართა, რაც დამასკის გზაზე პავლეს, ხოლო პროკონსულმა სერგის პავლემ დანახულისგან განცვიფრებულმა უფალი ირწმუნა. პავლემ პროკონსულში თითქოს და საკუთარი თავის ანარეკლი, თავის თავი ამოიცნო. შემდეგ პავლე ანტიოქიაში გაემგზავრა, შემდეგ ლისტრაში, სადაც ქადაგებისას მას ქვები დაუშინეს. ყველაფერი მოხდა ისე, თითქოს და პავლე საკუთარ წარსულს დაუბრუნდა, როცა იგი სტეფანეს ჩაქოლვას ესწრებოდა. შემდეგ პავლე აზიიდან ევროპაში გადადის. პირველი ევროპული ხმელეთი სამოთრაკე იყო, რომელიც თავისი მისტერიებით ევროპული კულტურის სულიერების ათვლის პუნქტს წარმოადგენდა. რასაკვირველია, ევროპაში პავლეს მოგზაურობის უმნიშვნელოვანესი ადგილი იყო ათენი. პავლემ არეოპაგში განსწავლული ადამიანების წინაშე იქადაგა. ერთნი დასცინოდნენ, სხვები კი ამბობდნენ, ამის თაობაზე კვლავაც მოვისმენთო. ხოლო ზოგიერთნი მიემხრნენ და ირწმუნეს, მათ შორის დიონისიოს არეოპაგელი. საქმე თავი 17, ლექსი 22-34. დიონისი არეოპაგელი პავლეს მოწაფე გახდა და მისგან ხელდასხმა მიიღო.
ეზოტერული ქრისტიანობის მამამთავარმა პავლემ დიონისე არიოპაგელს მისტერიალურ სკოლაში უმაღლეს სულიერ არსებათა შესახებ სწავლების დაფუძნება დაავალა. დიონისემ ქრისტიანული აზროვნების განვითარებაში უდიდესი როლი ითამაშა. ამ ბერძენ ლეგენდარულ პიროვნებაზე შემორჩენილია წერილი, რომელიც მან ტიმოთეს მისწერა. წერილში დიონისე აღწერს განცდას, რომელმაც იგი პავლესთან შესახვედრად შეამზადა. წერილში საუბარია ეგვიპტურ ჰალიოპოლისზე, სწორედ იმაზე, სადაც ხელდასხმა იაკობის შვილმა იოსებმა მიიღო და მოგვიანებით 14 წლის განმავლობაში ეგვიპტელ ქურუმებისგან ცოდნას იღებდა პლატონი. დიონისემ ის მზიური ჩამობნელება განიცადა, რომელიც ქრისტეს ჯვარცმის შემდეგ მოხდა. წერილის შინაარსი იმაზე მიუთითებს, რომ გოლგოთის მისტერიის შემდეგ დიონისეს აღარ შეეძლო სულიერ სამყაროში იმ ღვთიური არსების მოძიება, რომლისთვისაც მას მსახურება სურდა. ის არსება, რომელსაც თავის სახელს მზიდან ავლენდა, შეიქმნა გამოუცნობი და მხოლოდ პავლეს ქადაგების წყალობით დიონისესთვის გახდა ნათელი, რომ ეს უმაღლესი სულიერი არსება იესო ნაზარეველის სხეულში განკაცდა. დედამიწაზე 3 წელიწადი იმოგზაურა, გაიარა ჯვარზე სიკვდილი და აღსდგა. სიცოცხლის უკანასკნელი 2 წელიწადი პავლემ რომში გაატარა. მთელ 2 წელიწადს ცხოვრობდა თავის ნაქირავებში და ღებულობდა ყველას მასთან მიმსვლელს. ქადაგებდა ღვთის სასუფეველს და ასწავლიდა უფალ იესო ქრისტეზე სრული თავისუფლებით დაუბრკოლებლად. საქმე თავი 28, ლექსი 30-31. პავლე რომში მოწამეობრივად აღესრულა. 67 წლის 29 ივნისს იმპერატორ ნერონის ბრძანებით პავლეს თავი მოჰკვეთეს.